Aber jetzt Alex, komm wieder. Ah, ich sehe gerade dich, hat er. Was haben wir hier? Ja, wo die Präsidenten. Okay, Salme mit Pöllas. Hier los out. Artgen, die Oriata, das Tertimet ist das Rebas. Schemtroi, Tiara, das Rom. Festival, das Erste ist Reba. Nico Pirosman ist Ezok Armidan und dann. Pirosman ist Sachum Zomidan. Mirza Anidan. Da. Hilot hat wohl das anderes. Mehrere Lehrer, das schöne Festival Jahrsebobs. Das ist ein Poplet, Windertkorum, Raton David Rett, Pirospan. Es ist ein Unikal, Luida, um schöne Jahres Jadgili, Sadat, Isedat Jahrsebobs, Reoba, Isedat Pirosman, Oba, Omel, Zentro, Aktuell, Sesari, Oktober, Schi. Das ist ein Gwindarum, Artgen, Zemosuli, Makura, Beldas, Tumari, Kida, Wetkel, Etrios, Schöldek, Aktuell, Zaka, Urobasta. Ძალიან დიდი მადლობა ყველას, ვინც გვერდში დაგვიდგა. დიდი მადლობა ევროკავშირს, რომელიც მეორე წელია უკვე ჩვენი პარტნიორია. ძალიან დიდი მადლობა კულტურის და ძეგლთა დაცვის სამინისტროს, თბილისის მერიას. დიდი მადლობა ბანკ კონსტანტას, რომელიც კერძო სექტორიდან ერთადერთი ინიციატორია გვერდში დგომის ჯერჯერობით. ტრადიციულად ეთნოგრაფიულ მუზეუმში ექნება საშუალება ერთად თავმოყრილი მთელი საქართველო იყოს. Ай, ჩვენი მასპინძლის სასახალე. Ილოცავთ ყველას ფესტივალი არდგენის დაწყებას. უკვე მერვე წელია ეს ფესტივალი იმართება. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ნიკო ფიროსმანის სახლ-მუზეუმში, სოფელ მირზაანში და ეს შემთხვევითი არ არის რომ ფესტივალი იწყება აქედან. მგონი არავის ეჭვიარება უდიდესი ადამიანის კარმიდამოში რომ მართავთ ამ ფესტივალს და ესეთი ადამიანი რო ყავდა საერთოდ ფას დიდება ამისთვის და ბევრი კიდე დაიბადებიან მაგრამ ჩვენ ერთმანეთს ხშირად უნდა შევახსენოთ ჩვენი კულტურული მემკვიდრეობა და იმ ხალხის სახელები ვინც დღემდე მოიტანა და შექმნა და ვისითაც ჩვენ ვამაყობთ ამ ტერიტორიას ძალიან დიდი დატვირთვა აქვს საქართველოს კულტურულ ცხოვრებაში და ჩვენ ვფიქრობთ რომ ჩვენი ფესტივალის აქ ასეთი მასშტაბით ჩატარებით კიდევ ერთხელ შევუწყობთ ხელს ჩვენი კულტურული მემკვიდრეობის შენარჩუნებას, განვითარებას ამ განსაკუთრებით ახალგაზრდებში პოპულარიზაციას ამ ქართული ტრადიციული კულტურის და ასევე შევუწყობთ ხელს ტურიზმის განვითარებასაც, იმიტომ რომ აქ ჩამოსულ სტუმრებს მოემსახურებიან მიმდებარე სოფლების მაცხოვრებლები. ყველა მეორე სართული იქნება სასტუმრო, ასე ვთქვათ. და ეს არის ძალიან კარგი შემთხვევა, როდესაც ჩვენ ერთმანეთს შეგვიძლია ვანახოთ, რამდენად აქვს დიდი ძალა ერთად ყოფნას. ქვეყნის მომავალი განვითარებას.